სამარჩუბოთ. ეს არის სამი დემაქსის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 4. ამ ვიდეო გაკვეთილში დავიწყეთ მოდელირებას. ავაწყოთ უბრალოდ ნაჯახი. რა თქმა უნდა, ამ ტიპის მოდელირებას ციხე გავაკეთებთ. შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვეულებრივ მოდელებს ასაწყობად, მაგრამ ეს ვიდეო იმისთვისაა, რომ რაც აქამდე ვისწავლეთ, ის პრაქტიკაში გამოვიყენოთ და გავგვიჯდეს. Და დროთა განმავლობაში ავხსნით, როგორი ტიპის პოლიგონები უნდა გამოვიყენოთ, სიმეტრია თუ ასე შემდეგ, ანუ რაც უფრო მეტ პრინციპებს გავიგებთ 3D მოდელირებაში, ჩვენი მოდელირების სტილიც დროთა განმავლობაში შეიცვლება. Მაგრამ ყოველი ახალი პრინციპების სწავლის შემდეგ მსგავს ადვილ მოდელებს ავაწყობთ, რათა შევძლოთ უფრო ადვილად გაგება თითოეული ეტაპის მოდელირებისთვის. პირველ რიგში შევქმნათ რაიმე პლეინი. Plane-ი გვჭირდება იმისთვის, რომ reference სურათი დავსვათ ზედ. Reference-ი არის სურათი, რომლის მიხედვითაც ავაწყობთ მოდელს. მე მაქვს desktop-ზე ეს სურათი და ამის მიხედვით, ამ სურათის მიხედვით ავაწყობთ ნაჯახს. Rezolucija, ნახოთ რა rezolucijისა ეს სურათი. ეს არის 298x240. აგაც მივუთითოთ, length-ი სიგრძე იყოს 298. ხოლო სიგანე 640. ამ პირიქით 640 აქ შევწეროთ. ხოლო აქ 298. ჰორიზონტალურად დავაყენეთ ახლა, ის დავაჭიროთ და მოატრიალოთ ეს. რა თქმა უნდა, ხედავთ რომ 90 გრადუსი არ არის, ამიტომ ხელით შევწეროთ 90. და 90 გრადუსი დამოტრიალდება ახლა. W-ს დავაჭიროთ მოძრაობისთვის და მარჯვენა ღილაკს დავაჭიროთ ყველგან, რათა ცენტრში დადგეს ზუსტად. მაგრამ ცოტა უკან გავწიოთ, რადგან ცენტრში დავიწყოთ მოდელირება. და ცოტა მაღლაც ავწიოთ ეს. ახლა შეგვიძლია ჩავკეცოთ ეს. პირდაპირ სურათი ავიღოთ, წავიღოთ და იქ ჩავაგდოთ. და როგორც ხედავთ, გვაქვს ახლა სურათი ჩვენს plane-ზე. რის მიხედვითაც უკვე შეგვიძლია მოდელირება დავიწყოთ. ეს არის ფრონტი. შეგვიძლია Alt W-ით გავზარდოთ, მაგრამ როგორც ხედავთ, აქ ვერ ვხედავთ იმ სურათს, ამიტომ wireframes მაგერ დავრჩიოთ default shading. და მოდელირება დავიწყოთ tar-ით. შევქნათ box-ზე. W-ით გადავედით ისევ მეორე მხარეს და სისქე შევამოწმოთ. რადგან ის გაზომლებაში ვაკი სურათი და სხვა მიმართულება არ ვიცით, სისქე ჩვენ თვითონ დავარეგულიროთ. იყოს მსგავსი. ისევ გავადიდოთ. და უკვე ვარ editable polish-ში და vertex-ებზე ვმუშაობ. Alt X-ით შეგვიძლია გამჭვირვალე გავხადოთ ეს, რითიც უფრო ადვილად დავინახოთ ამ ყველაფერს. F4-ით ყოველთვის შეგვიძლია ჩავწოთ edge-ები, ანუ ხაზები. როგორც ხედავთ, აქ ფართოვდება tar-ი. შეგვიძლია ეს გავჭრათ, მონიშნოთ ეს ორი ხაზი. გავჭრათ ერთხელ და მაღლა უწიოთ ეს ხაზი. ეს ორი ვერტექსი უფრო მაღლა უწიოთ ბოლომდე, ესენიც სანამ გაფართოება დაიწყება. ეს ორი არის. შეგვიძლია ახლა ეს ავრჩიოთ. Extrude-ით გამოუწიოთ დაბლა. შევწიოთ. უმჯობესია თუ ამას წაუშლით საერთოდ ამ სახეს. ბევრად გაგვიადვილდება ამის ყველაფრის გაკეთება.
Radgan eha tu avirchot borders da mondishni tamas. Sheguzle shriftit w avirchot da shriftit chamuzavlot es. Extrude-is magier. Gavagrzelotes. Anu, rasok etem eka. Şirbit zuvac erot sam zdi amas. Avtomotorat ez monişnul ya borderim tliyani. Amidom zdi isam kola pers. Da rodes atzuko şemdeg zomas ხედა, უშვებ ხელს, რადგან ახლიდან დავაჭირო შრიფტს, რომ გამოვზარდო მაქამდე. Მაგრამ აქ დაგჭირდება ორი ხაზი, რადგან კვეთრად იზრდება აქ ზომა. Ამიტომ აქ დავამატოთ ერთი ხაზი. Double აქვს ხაზი, როგორც ხედავთ. Okay. ქვემოთ ვერტექსები მოვნიშნოთ. Ეს უკვე გავწიოთ გარეთ. İse modişit borderi. Hem skavsat kavak zel. Şeguzle şriftit. Aramardo W gamo vitan tano mudrava. Scale it tano zoma şiuzdit en xastu atot. Da tan titan borderi izleva როგორც ხედავთ ეხა შრიფტს ვიყენებ და ისე ვზდიავს შრიფტს თუ დავაჭერ და ისე გავწევ ემატება შეიბი კიდევ შრიფტი ჩამოწიოთ Shift'i. Yani şekilde daha ucuz gidiyor. Shift. Ve çam uzuyor tes. Tabla. Akam de mind. W tika mu uzuyor ama saket. I tişe mu atrayalıp. Davarı gülülüp amaz. Vertex evet. Akem upro parto deba mis tari. Borderim onu işit ki de vertha. Vertex evi avurçu da gamut ziyot. Ანუ ერთადერთი რასაც ვაკეთებ არის ვირჩევ უბრალო იარაღებს რაც უკვე ახსნელი გვაქვს W R და შრიფტით და ბორდერის გამოყენებით ვზდი შეიპებს როგორც წინა ვიდეო უთხრში ახსენეთ ანუ ვაჭრ შრიფტს და წევ აგუგო კვეთრად იცვლის ფორმას, ამიტომ კიდევ ერთხელ აუშვებ შრიფტს და ახლიდან დავაჭერ, რათა აქ დაემატოს ვერტექსები და ხაზი, პოლიგონი, edge. ცოტა მოვატრიალებ კიდეც, რადგან მიყვეს ამ მიმართულებას, როგორც ტარი მიდის. სიგანეში ცდება ცოტათი, მაგრამ ჯერჯერობით არ ეტყობა. აგუგო შედარებით დაეტყო. ავირჩიო ვერტექსს ახლა. ისე ბორდერი.
გამოწეულია გარეთ. Ebatan cecil obites morçet. Şöyle bak hazır biz de matematik mogiz şu aşe. Da tarif formatı etkim sağlat zaten. Ne kadar arma video daha çok çiğin drogori ikne bu da es. Ne kadar da procedurali vidre. Ama siz gene şey ya. Avruç yut. Kada uydet ise bak. Esnafet savuşalat. Rata burada çözülür konuşma. Abi yok artık ha. Blueprint. O bu bolu şekilde şey var to, şey var to tuvalet eksebe. Tarih bu aksası tuysa, eğer forma ona müjdet mi oraya gazımla baş. Ring. Cina zara gurca uxsanit. Rodesats moundishnit. Ert khas da shrifts davajert. Shegvizlia qvela diagonalze mqopi khazi moundishnit. Magram kholde es khare ert khare moundishna, amitom ese moundishti da ubrol davajer rings, rats avtomaturat moundishnes orvia mkharis. Object connect. Nolze da vaqanat. Nolze da vaqanat esene. Ertitsali igos. Gamjrale. Da rogorc khedot am taris kide aris. Taris shua natsili. Anu ekha tsit gatsitlebuli rats aris. Is khazi unda igos nemduleshi am kide sadgilas. Da gareta khazi rats goqs, chota shigint unda igos. Amido, jer davajert OK. Eset shuozats gavjrat. Mounishnat es khazebe. Kidav ertkhal ring. Da pirdaper mis diagonalze qola khazi moinishna. Da es ukva or jer gavjrat. Orve mkhare monishnulia, connect. Ore. Ეხლა ცოტა tubus smooth-ის გამოყენება, როგორ ფორმას მიიღებს. ჯერჯერობით არც ის სახარბელო ფორმა არ იქნება. Ну, ძალიან ცუდიც არ არის. Мерам უკეთესი შეიძლება იყოს. Ანუ tubus smooth-ს უბრალოდ მარჯვენა ღილაკი დავაჭერე და delay-ს დავაჭერე, რამაც გააქრო tubus smooth-ი და თავის პირვანდელ სახეს დაუბრუნდა მოდელი. ახლა შეგვიძლია სპირი შევუკრათ მაღლა თავე. მაგრამ ეს ისე უნდა მოახერხოთ, რომ კვადები დავტოვოთ და არა სხვა ფორმის პოლიგონები. Მე ვხედავთ იმისა, რომ იქ დიდათ არ აღიხსნია. კვადი არის 4 კუთხა პოლიგონი, რომელ პოლიგონს აქვს 4 კუთხე. ყოველთვის უმჯობესია ჰქონდეს 4 კუთხა პოლიგონები ვიდრე 3 კუთხა ან 5 კუთხა, რადგან ყოველთვის შექმნის 3 კუთხა და 5 კუთხა პოლიგონები პრობლემებს. და მიუხედავად იმისა, რომ დამწყებების ვიდეო გაკვეთილია ეს, ეცალეთ არასდროს არ ჰქონდეთ 3 კუთხა და 5 კუთხა პოლიგონები. ჯერჯერობით ესენი დავაკავშიროთ ერთმანეთთან.
samive edge-იმ ოლნიშნე shift-ით გამოუწია ესა. Შეგვიძლია ხა ეს vertex-ები დავაკავშიროთ ერთმანეთთან. Როგორც ხედავთ, აქ ორი ცალი vertex-ია. 700-ს დავაჭიროთ. Წინა ვიდეო კითხულში რო დავაყენეთ სტატისტიკები, არ შეგვინახია, ამიტომ იგივე გავაკეთოთ, შევიდეთ view, viewport configuration, statistics. Apply, okay. Ორი ცალი vertex-ი აღმნიშნული, მაგრამ ეხა ეს როგორ შევინახო? შემდეგ ჩარტვაზე, რა აღარ მოგვიძლია სამი სახლიდან ჩარტო, შევიდეთ. Customize, save custom UI scheme. Და დაარქვით რაც გინდათ და შეინახეთ. Okay. Object build, რაც უკვე დააკავშირებს ამას. იგივე გავაკეთოთ მეორე მხარეზე, ახაც ორი ცალია. Will. Okay. რადგან ჯერჯერობით სიმეტრიულია, შეგვიძლია ერთი მხარე სრულიად წაუშალოთ. Dakuşam kola salim har. Ya şöyle modifier list. Ya bu çok mirror. Robert Scott mirror zustat mis şori stadga. Automatikler takende buluyor. X X'i. Onda bu çok Z'i. Radgan am formaşı muşağıt. Ანუ შეცვალა ეს 4.5-ი. Z-ი მართულებით შეატრიალა, მაგრამ შეატრიალება არ გვინდა, დაკოპირება გვინდა, აუჩვით copy. Და ეხლა ჩვენ ამაზე რაზეც ამაზე როგორც ვიმუშავებთ ამ ხარეს, ამასაც იგივე მოვა. მაგალითად, editable polish-ში რომ გადავიდეთ, და ქრამი რომ შევცვალოთ, mirror-შიც იგივე მოხდება. Editable poly გავთიშოთ. გადავიდეთ mirror-ში. Და როგორც ხედავთ, აი ეს ორი ხაზი ეტყობა, ანუ ცოტა შიგნით არის შესული mirror-ი. ამისთვის offset-ის ციფრი შეიძლება შევცვალოთ. Შემდეგ ნაირად. შეგვიძლია დავაკვირდეთ, მივახლოვოთ. სრულყოფილი არ არის აუცილებელი იყოს, რადგან როდესაც მოდელირებას მორჩებით, ვილდით შეგვიძლია ეს ყველა წერტილი დავაკავშიროთ ერთმანეთთან. შეგვიძლია მოვნიშნოთ ერთი მხარე ლუპით, ანუ ვაჭერთ ამას და კონტროლით ორჯერ ვაკლიკებთ ხარეს, რომელიც გვინდა მოვნიშნოთ. შეგვიძლია ცოტა შიგნით შევწიოთ. მაგრამ ზედ მეტად არა. მაგრამ სანამ ამას გავაკეთებით, ჯობია ეს კიდევ ერთხელ გავყოთ შუაზე. რინგი გამოვიყენოთ, ანუ მოვნიშნოთ ეს ხაზები. Editable polish-ში მოვნიშნოთ edge-ი, მოვნიშნოთ ხაზები, დავაჭიროთ ring, რომელიც მოვნიშნეს მის დიაგონალზე მყოფ edge-ებს, დავაჭიროთ connect, იყოს 1, მაგრამ კიდესთან ცოტა ახლო მივიტანოთ, ანუ შუაზე ოდნავ მარჯვნივ. რადგან როდესაც ამას შიგნით შევწეთ, ეს მაინც გარეთ დარჩეს. Ანუ როდესაც დავუშვათ ამის loops მოვნიშნით, ახლა მოვნიშნულობს ხიანი და შიგნით შევწოთ, ეს ხაზი მაინც გარეთ დარჩება.
Sonra problem bir şey kınavgan. Aman magram ara uşos. İkiye kavga etme oğlum harizi. Ez mutsalde kavga etti daha, kes çöp ziyot. Ანუ როდესაც გვინდა რომ თუბოსმუთის გამოყენების შემდეგ მკვეთრი ადგილები ჰქონდეს მაინც ხაზები უნდა დავამატოთ. მაგალითისთვის აი ცადოთ თუბოსმუთის გამოყენება. თუბოსმუთ. როგორც ხედავთ აქ მკვეთრ მოხრილობას არ აკეთებს. დროებით გავუთიშოთ და ხა ჩვენ editable polity აქ ხაზი რომ დავამატოთ აქ დაბლა და მაღლა connect 2 კიდევთან დავამატოთ ეს ორი ხაზი. თუბოსმუთი ესე უნდა ჩავრთოთ. ეხა ბევრად გამოკვეთილია ეს მოხრილობა. იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ ნებისმიერ იმ ადგილზე, სადაც გვინდა რომ მკვეთრი კუთხე გააკეთოს. მაგალითად აქ აკაც აქ ახლა მკვეთრ კუთხეს აკეთებს მაგრამ თუბოსმუთის შემდეგ არც ისე მკვეთრი არ გამოვა, რადგან მხოლოდ ერთი ხაზით არის გაკეთებული ეს კუთხე. და როგორც ყველა დანარჩენგან, აქაც იგივე უნდა გავაკეთოთ. Connect. ეხლა ამ ადგილის მონიშნა ცოტა რთული, ამიტომ ავირჩიოთ ერთი ხაზი, შრიფტი და რინგით მონიშნოთ ეს მხარე. და Connect. და განსე გავწიოთ კუთხისკენ. და ციგივა. და დაბლთა დავტოვოთ როგორც არის მაგალითად და თუბოსმუთის ჩართვის შემთხვევაში ვნახოთ როგორი იქნება. როგორც ხედავთ ზემოთა მხარე არის ბევრად მკვეთრი კუთხით და ქვემოთა უბრალო სიმრგვალე აქ. ამიტომ გვჭირდება ხაზების დამატება. Ფერი შევცვალოთ. ახლა ბევრად უკეთესად გამოიყურება. მიუხედავად იმისა, რომ სრულყოფილი ნამდვილად არ არის.
თუ რომელიმე ვიუპორტი შემოატრიალეთ და არ იცით როგორ დააბრუნოთ უკან, ვიუპორტის ცვლილება შეგვიძლია Shift-ი და Z-ი დააბრუნოთ უკან. თუ ფიზიკური ცვლილება Ctrl Z-ია, ფორმის, ანუ ვიუპორტის ცვლილება Shift Z-ით ხდება უკან დაბრუნება. ეხლა მაგალითად როგორც ხედავთ, მთლიანი ბორდერი მოინიშნა, ბორდერით მოინიშნა როგორც ცადეთ. ამიტომ edge-ით მოვნიშნე. edge-ით ყოველ დავით ამხარა მოვნიშნე. Alt-X-ით ისე გამჭირვალეს გავხდი. Და ვერტექსებით დავარეგულირებ ამის ფორმას. Ringit mi onun için has ringi evet konu da ringit tliyanat kaçıram holo da am adgilis sa kontrol ile bir arayış kargi praktika radgan istam çıkayı ve büstü sarayı sıbrolt helis gasa muşağı bulat vatsoptan modelis ara uşağı stu gavcır teha evet kam ეხა მაგალითად მხოლოდ ამ წერტილის გამო, რო ეს აქეთ გამომეწია, მთლიანი ვერტექსები დავამატეთ უმიზეზოდ, რომელიც დროთა განმავლობაში თუ ამას, რა თქმა უნდა, პრაქტიკულ მოდელად დავაწყობდით, ბევრ პრობლემას გამოიწვევდა. მაგრამ ვინაიდან ამას მხოლოდ პრაქტიკისთვის ვაკეთებთ, არა უშავს. მოსმთი გავაქტიუროთ. ნახოთ ემთხოვა თუ არა რაღაცეები. აქ მაგალითად არ ემთხოვა. აქ ხაზები დავამატოთ. რუტუბოსმთმა ეს წერტილები ძალიან არ შემოწია შიგნით. ბატონო, ანუ ჩვენ რეფერენს სურათს ემთხოვა ასე თუ ისე ჩვენი მოდელი, მიუხედავად იმისა, რომ ორგანზომილებაში გავაკეთეთ თითქმის ფაქტიურად მთლიანი. როდესაც 3D მოდელირებას რეფერენსით იყენებთ, აი როგორც ზემოდან ვხედავთ მოდელს, ყოველთვის უმჯობესია გამოვიყენოთ სხვადასხვა მხარეს, ანუ მარჯვენა, მარცხენა, წინა, უკან და ზემოთან ხედვითი სურათები. და ისეთი სურათი ავირჩიოთ, რადგან უფრო მეტი დეტალების შექმნა შეგვეძლოს რეფერენს სურათიდან. და ჩვენ დავცდილობდით რაღაცების დამატებას და შეცვლას. ეხლა უბრალოდ ეს უნდა შევკრათ. როგორც ახსენე, ისე უნდა შევძლოთ ამის შეკვრა, რომ კვადები შევქნათ მხოლოდ კვადი პოლიგონები, ოთხკუთხა პოლიგონები და არა სამკუთხა ან ხუთკუთხა.
ეხა მაგალითად აქ შეგვიძლია სამკუთხა შევქნათ, რაც უფრო ადვილი იქნება, მაგრამ უმჯობესია ეს არ გავაკეთოთ და გვირჩევნია ეს დავაკავშიროთ აი ამ პოლიგონთან. ეს წერტილი წავიღოთ ამ პოლიგონთან. ხოლო ეს აქ. ყოველ შეიძლება რომ ყველა მხრიდან შეხედათ ხოლმე მოდელს. ეს ორი წერტილი დავაკავშიროთ. Wield. ახლა ეს ორი წერტილი. და გავაგრძელოთ ეს. აკამდე ჩამოვიტანოთ ეს. რადგან mirror modifier-ი გვაქვს, უმჯობესია ეს ხაზი არ გავამოძრაოთ, რადგან პირდაპირ უკავშირდებოდეს მის სიმეტრიულ მეორე მხარეს. ამიტომ ეს წერტილი გავატოკოთ მხოლოდ. ეს საქმე მოაგროთ. ადვილია ამის გაკეთება. შეგვიძლია დაიროთ. საბოლოოდ აი ეს გამოვწიოთ. რომელიც სამ წერტილთან დავაკავშირებთ ერთს. სამ წერტილს მეორე წერტილთან. არის თუ ისე ცოტა გვაქვს. მაგრამ ცოტა განიერია, ახლა დავაკვირდი. განსაკუთრებით ზედაპირი, ზედა მხარე. ამისი შეგვიძლია ეს Edital Polish შევიდეთ. მისი ეს წერტილები მოვნიშნოთ. და შეგინ შევძიოთ. ჯობეს ეს გავაკეთოთ გვერდითა ხედვიდან.
Dizem bu tam karısı çözülür, suçu da mağmur olur. Xəbər gətirsin. Şəhzlə vəski də upro. Dava çürülot. Akhazı bir davam etdiniz, modal düşdünüz. Akhazı. Çözet gidiyor. Tari morçet. Eğer bu şey güzel de davet çıkart muşağıba. Çul ispirze. Magram uket esiyiz gavak eto çemdek video kotelşi. Tuga interesept kredi rogur gatişot. Şekilde tur daha çiğrot. Gıs ama çiz. Hele. Da gritz katı şovs. Tu işe gayet interesip sorgul kapı tarafı modeli gritiz garaj. Madlu bak uğradığa biz tu işe video daha gekmarat hem bugün zan. Outsold kamu işe tarhi da muyuzan tu video. Daha komentarı trisi hil bak surt. Trisi modeli biz karda. İmediye mu mod video kapı tilşi. Gihilat radgan. Am modeli stavaşrulat. Uku şendekş. Mu mod şu kadar.